ამენ გეტყვით თქვენ, უკეთ თუ გაქონდეს სარწმუნოება, ვით არც ამ მარცვალი მდოგვისა. ნუ ამაზე ხშირად მითქვია, რატომ დოგვის მარცვალი და არა ქვიშის, იმიტომ რომ დოგვის მარცვალი ცოცხალია. პატარაა, მაგრამ ცოცხალია. ვით არც ამ მარცვალი მდოგვისა ერ, ქვათ მთასა ამას მიიცვალე ამიერ, იქიდან მიიცვალოს და არარა ის შეუძლებელი იყოს თქვენ მიერ. ხოლო ესე არაფერი არ არის შეუძლებელი, მაგრამ აი ეს პარალიზების დამარცხება, ანუ ბოროტი, რომელიც გვიპყრობს და რომელიც მოქმედებს სხვადასხვა საშუალებებით, რაც ეგან ჩამოთვალე, ესე ნათესავი, ანუ ბოროტს მიანიშნებს, ანუ დაცებულ ეშმაკს, არ არა იდგანვალს გარნა ლოცვითა და მარხვით. ანუ ჩვენ როცა საკუთარ წმენას მიმოვიხილავთ ხოლმე, და მე ვფიქრობ ეს პერიოდულად უნდა ვაკეთოთ, უნდა გვაინტერესებდეს თუ როგორი რწმენა გვაქვს ჩვენ ქრისტიანებს, ამავე დროს ვიცით რა, რომ მარხვას ვინახავთ, მაგრამ მე მეღიმება მაგალითად, როცა მე ჩემ თავზე ამბობ, რომ მარხვას ვინახავ. მარხვა ეს არის საკუთარ თავზე გამარჯობა და რაღაც მე ძალიან შორს ვარ ამისგან, ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ ხოლმე, რომ მარხვას ვინახავთ, იმიტომ რომ დიეტაზე ვჯდებით, და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ლოცულობთ და სამწუხარო და სავალალოდ, ამაზე კიდევ უფრო მეტად მეცინება და მეღიმება, იმიტომ რომ ლოცვას ვკითხულობთ, ლოცვებს ვკითხულობ და ეს ლოცვა გგონია და ხშირად გვითხოვს, რომ ლოცვა, ლოცვას მართლა მთის გადაადგილება შეუძლია. ლოცვა, ლოცვა ეს არის, როცა შენი სიტყვით ცა გაიხსნება. ლოცვა, როდესაც აი ელია როგორ ლოცულობ. ჩვენნაირი კაცი იყო ელია. ჩვენნაირი, როგორ ილოცა და სამპირი დახშა სამ წელიწად ნახევარი. როგორ ილოცა, ცესხლი გარდამოვიდა. როგორ ილოცა, ისევ წამოვიდა წვიმა, ხო? ანუ და გახსოვთ როგორ ლოცულობს ელია თესბიტელი, როცა წვიმის მოსვლას ევედრება უფალს. გახსოვთ? კი, იკითხეთ წმინდა წერილი. ილია მიწაზე დაჯდება. მუხლებს ამოიკეცავს. თავს მუხლებში ჩარგოს. და აი ესე გაირინდება მანამ სანამ წვიმა არ წამოვა. რა თქმა უნდა, ეს არის ნიშანი, მისი გარეგნული ფორმა ლოცვისა, ეს არის ნიშანი მისი გონიერი ლოცვისა, საკუთარ თავში ბოლომდე ჩაღმავებისა და იქ ღვთისადმი ღაღადისა და როგორი კადნიერება ჰქონდა ღვთის წინაშე. წარმოგიდგენიათ ელია თესბიტელს. და ელია თესბიტელი ჩვენერი ადამიანი იყო, ეშინო და გახსოვთ როგორ გარბის, როგორ ეშინია, რომ არ მოკლა. ჩვეულებრივი ადამიანი. აბა რაში, რაშია მისი აი სიდიადე, რა თქმა უნდა ღვთის მადრში პირველ რიგში, მაგრამ პიროვნულად აი ეს ამოუხსნელია, ბოლომდე ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ ერთი რამე უდავოა. ის ძალიან ძალიან, მიუხედავად იმისა, რომ პერიოდულად სისუსტეს ისჩენს, ეშინია გარბის, სულ მოკლეობას ავლენს, მიუხედავად ყველაფრისა, მას ძალიან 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 უყვარს უფალი და ბოლომდე ერთგულია მისი. მართალია გარბის, იმიტომ რომ ნუ კაცია და ხორციელია და მე ესე იგი სახელმწიფო ნადირობს მასზე, შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ იგი არ ღალატობს უფალს. იქ წავა, იგი წავა სიკვდილზე. და ეს მისი ბუნებრივი, ჩვეულებრივი მდგომარეობაა.